საღამომშვიდობის დღეს 4 შაბათია და თქვენ ობიექტურ აზრს უყურებთ, მე ჟურნალისტი ელზა ჩუბინიძე ვარ. ვადამდელი საპარლამენტო არჩევნების მზარდი საჭიროება, სრული ისტერია, ყველაფერი რაც ახლა ქვეყანაში ხდება, დღითი დღე იზრდება საფრთხე, რომ სიტუაცია სამართლებრივი ჩარჩოდან გაბავ. ხელისუფლება კი განსხვავებულად ფიქრობს, ხელისუფლების წარმომადგენლები ამბობენ, რომ ქვეყანაში ყველაფერი კარგად არის და ამ განცხადებებით ოპოზიციაც ცდილობს სიტუაცია ხელოვნურად დაძაბოს. და როგორია თქვენი მოსაზრება, იკლოთ ვარა თქვენმა ნდობამ ხელისუფლების მიმართ? ეს არის დღევანდელი ინტერაქტივის კითხვა, რომელსაც თქვენ ახლა ეკრანზე ხედავთ. გულისხმობთ ბოლო პერიოდში განვითარებულ მოვლენებს, რამდენად ენდობით თქვენ ხელისუფლების მიერ მოწოდებულ ვერსიებს და ზოგადად რამდენად არის მისაღები ყველაფერიც, რაც ბოლო პერიოდში ქვეყანაში ვითარდება. დღეს ჩვენი გადაცემის სტუმრები ოპოზიციის წარმომადგენლები იქნებიან. სამწუხაროდ ქუთაისის საკრებულოს უმრავლესობის წევრებმა დღეს გადაცემაში სტუმრად მოსვლა ვერ მოახერხეს. არსებობს მოსაზრება და ამბობენ ყოველ შემთხვევაში ჩვენამდე ასე მოდის ინფორმაცია, რომ ისინი თვლიან, რომ ცენტრალური, ეგრეთ წოდებული ცენტრალური თემები მათი საქმე არ არის. მე ზოგადად ვერ ხვდები რას ნიშნავს ცენტრალური თემები, მაშინ როდესაც ქვეყანაში არის ძალიან იოლად რომ ვთქვათ, ძალიან არაჯანსაღი მდგომარეობა. მე პირადად ვთვლი, რომ საკრებულოს უმრავლესობის დეპუტატები ვალდებულები არიან ამ ამრჩევლას კითხვებთან დაკავშირებით უპასუხონ. გიგა შუშანი, ერთიანი ნაციონალური მოძრაობის წევრი და დავით გოგისვენიძე, ევროპული საქართველო, დიდი მადლობა თქვენ რომ მობძანთ. ამავდროულად ქუთაისის საკრებულოს დეპუტატები, სამწუხაროდ თქვენმა კოლეგებმა ვერ მოახერხეს სტუდიაში მოსვლა, კიდევ ერთხელ ვიტყვი. მართლა ვერ ხვდები, მაშინ როდესაც ქუთაისში არის პარტიის ორგანიზაცია და უკვე ამბობენ, რომ წინა საარჩევნო რეჟიმშიც კი მუშაობენ, მათ შორის მერი და საკრებულოს ბევრი დეპუტატი უმრავლესობი და გულისხმობ, რატო არ უნდათ მან ისაუბრონ თუნდაც წინა საარჩევნოდ ქვეყანაში და ქალაქში არსებული მდგომარეობის შესახებ. თქვენ კიდევ ერთხელ ძალიან დიდი მადლობა. ბატონ დათო, ძალიან რთული სიტუაცია, სრული ისტერია, ერთგვარად კეთება შეფასება, ეს არ იყო ჩემი ციტირება მონოლოგში, მე თქვენი ოპოზიციის წარმომადგენლების ციტირება მოვახდინე ერთგვარად, ასე ვთქვათ. რამდენად მძიმეა სიტუაცია? აი, რამდენიმე წუთის წინ რეკლამის დროს საუბრობდით, გიგაც აღნიშნავდა კიდევ ერთი ჩანაწერი. ჩანაწერების აუდიო ჩანაწერების ზომი. ერთგვარად რას ნიშნავს ეს თქვენი აზრით? რა არის ეს რაც დღეს ქვეყანაში ხდება? დიდი მადლობა, ელზა, მინდა მივესალმო მაყურებელს. ალბათ შეფასებას დავიწყებ და აი თქვენ რაც ბრძანეთ ელზა და შესავალი გადაცემის რაც გააკეთეთ. ის ამონარიდი იყო ალბათ რაც თქვენ საზოგადოებაში მოგისმენიათ და რა მოთხოვნებიც აქვს ახლა ამ კი, სამოქალაქო სექტორის ძალიან ხშირად უკვე საუბრობს და ეს არის ჭეშმარიტება. მე უბრალოდ ძალიან მიკვირს ჩემი კოლეგების თუ რატომ არ თვლიან ისინი რომ ეს თემები ქუთაისს ჩვენ ქალაქს ეხება, მით უმეტეს ჩემი კოლეგები. მათ შორის უკაცრავად ბატონ დათო, მე ისიც ვთქვი, რომ ჩვენ დღეს ვისაუბრებთ ქუთაისში მიმდინარე, აი ბოლო პერიოდში თუნდაც იგივე მადლიერების სახლის ირგვლივ იოლად რომ ვთქვათ არის გაუგებრობა. ყველა ეს თემა აბსოლუტური, ანუ პიკზე არის ეს გამწვავება, რა თქმა უნდა ეს სისულელი არის და ღიმილის მონგრელი ნამდვილად არ არის და თქვენ გადაცემაში ელზა არ მინდა საერთოდ ეს ტერმინი რომ ვიხმარო, რომ ღიმილის მონგრელი აქ რა არის, საერთოდ გაოცებული ვარ, როდესაც უმრავლესობა აფასებს ეხლამდელ მოვლენებს და ღიმილის მონგრელია თურმე ეს როდესაც ყველაფერი კარგად არის და ოპოზიცია თქვენ ცდილობთ რომ სიტუაცია საქართველოს მოსახლეობა არის სრულ ამ სიტყვის მნიშვნელობით შოკში იმ მოვლენებიდან თქვა და იმ რაც ხდება ახლა საქართველოში ადამიანებმა აღმოაჩინენ თუ ესე იგი 6 წლის მმართველობის თავზე ადამიანებმა ძევლებლად იგრძნიან თავი ამ ხელისუფლების პირობებში და ეს თურმე უმრავლესობის სახეებისთვის, პოლიტიკოსებისათვის ყოფილა ღიმილის მონგრელი, ეს არის ძალიან ცინიკური განცხადება. რაც შეეხება ქუთაისელ ჩემ კოლეგებს, მინდა ვთქვა, რომ ძალიან ცუდი არის, როდესაც ისინი ერიდებიან ამ პასუხისგებლობას, რომ თავის წილი პასუხისგებლობა აიღონ. პარტიის წევრები არიან და პარტიის კვოტითაც, ასე რომ ვთქვათ, მაჟორიტარულად არიან საკრებულოში პარტიის წარმომადგენლები. როდესაც ისინი კენჭს იყრიდნენ ქართული ოცნების პროგრამის ესე რომ ვთქვათ, პოპულარიზაციას ახდენდნენ და ისინი ქართული ოცნების პროგრამით ხიბლავდნენ ამომრჩეველს და ამიტომაც ამ პასუხისგებლობას, რა თქმა უნდა, ვერ გაექცევიან. ანუ ეს არის მცდელობა ბატონ დათო, მათი პასუხისგებლობისგან გაქცევის და სამწუხაროდ ისინი თვითონ თავს ესე რომ ვთქვათ, განაჩენი გამოაქვთ თავიანთი საკუთარი თავისთვის, რომ ჩვენ ეს არ გვეხება. თუმცა დადგება დრო, როდესაც ხმამაღლა მოუწევს მას მოსმენას საზოგადოებიდან და მოსახლეობიდან, მათ შორის ქუთაისელებიდანაც, იმ საყვედურების და იმ განაჩენის გამოტანა. ბოლო პერიოდში ხდება ეს არის ქვეყნის თავარი თემა და არა მხოლოდ თქვათ რაღაცა. არც ერთი ხელისუფლება ელზა ეს ხო
გამოგონილი არ არის, ხო? მთელ მსოფლიოში ასე ხდება, მათ შორის საქართველოს არც ერთი ხელისუფლება მუდმივად არ არის. ყველა ხელისუფლება იცვლება და უნდა გაიგოს ამ ხელისუფლებამ, რომ ზუსტად ეს დრო დადგა ეხლა, რომ ეს ხელისუფლება უნდა შეიცვალოს. რაც უფრო მეტი მშვიდობიანად მოხდება ეს, აი ამ შემზარავი და ამ საზიზღარი რამეების გამო, რაც ყოველდღიურად ჩვენ გვესმის და აბსოლუტურად აი არ არსებობს ადამიანი თუნდაც ფანატი ქოცი რო ყოფილიყოს, რომ იმასაც აზრი არ ქონდა შეცვლილი. მე ეჭვმეპარება, რომ აი ჩემ კოლეგებს უმრავლესობიდან აზრი არ აქვს შეცვლილი ეხლა ამ წუთში, აი შინაგანად არ განიცდიან იმ პროცესებს, რა პროცესებიც ქუთაისში ხდება და რა პროცესებიც საქართველოში ხდება, მაგრამ მიკვირს რა აიძულებთ მათ, რომ ესე ფარად არიან ჯიუტად გადაფარებული და ფაქტების წინააღმდეგ უნდათ რომ თავიანთი ლოგიკა და თავიანთი ინტელექტი მიმართოთ. არ გამოუვათ ეს ცდელობა, რა თქმა უნდა, არაფერი არ გამოვა, საქართველოს მოსახლეობა მიიღებს სწორ გადაწყვეტილებას და პირველი, რასაც მიიღებს ეს გადაწყვეტილებას, არც ერთ კანდიდატზე არ საუბრობ, მე ვინ გაიმარჯვებს. ნამდვილად ვიცი, რომ სალომე ვერ გაიმარჯვებს ამ არჩევნებში ზურაბიშვილი. ნამდვილად რა კანდიდატი გაიმარჯვებს. დღეს გვაქვს ძალიან ბევრი დრო მეორე ბლოკშიც თქვენ მოგიწევთ საუბარი. მე ამ წუთამდე ველოდები კიდევ ერთხელ განმარტებისთვის, არ ვიცი შესაძლოა უმრავლესობის რომელიმე დეპუტატმა ისურვოს და შემოგვიერთდეს ყოველ შემთხვევაში ჩვენ წავთ რომ მეორე ბლოკში. ვუმასპინძლოთ, ბატონო გიგა, 28 ოქტომბერს ხალხი გასცემს პასუხს. ორივე მხრიდან, ყველა მხრიდან უფრო სწორად მოდით, უნდა ვყოფთ ასე. ისმის მსგავსი მოწოდება, ხელისუფლება, ოპოზიცია, თუმცა ყოველ დღე ალბათ ხდება ძალიან რთული პროგნოზის გაკეთება, ვის სასარგებლოდ გააკეთებს ხალხი არჩევანს. და ზოგადად ფაქტი, აი რაზედაც ბატონმა დათომაც ბრძანა, თქვენ ეზეთ რა არის ფაქტი, რაც თქვა, თუნდაც ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლები ახლა გაურბიან. რაც შეეხება ადგილობრივ ხელისუფლებას, რა გიკვირთ, ქუთაისზე კი არა, საქართველოს აღარ ყავს ხელისუფლება, უკვე დიდი ხანია, საქართველოს მართავს კრიმინალების ბანდა აღმოჩნდა, რომ ერთ რიგით პროკურორს და სახჯერასრულების სამინისტროს გენერალური ინსპექციის უფროს ყოლია შეიარაღებული დაჯგუფება და მინისტრ სუბარს ემუქრება მოყვლით და ასევე ემუქრება მინისტრ კახიშვილს მოყვლით თუ მის ყავს ფარცხალაძე ბოტასების ქურდი, რომელიც პროკურატურას მართავს და ყავს თავისი შეიარაღებული დაჯგუფება, საყვარელ დეიდაშვილი, უჩამამასაშვილს ყავს ცალკე შეიარაღებული დაჯგუფება და რა გიკვირთ, საქართველოს არ ყავს ხელისუფლება და მით უმეტეს აი ამათ რომ მოусმინო საკრებულოში, მაგალითად, როდესაც პარლამენტი გადაქონდა და მოუწოდე რომ განცხადება მივიღოთ, ეგო ჩვენი საქმე არ არისო. როცა საუბარი არის გადათხილ ქუჩებზე და წყალი იქცევა და 10 ჯერ აკეთებენ და მილიონები იფლანგება, ეგ ჩვენი საქმე არ არისო. როდესაც საუბრობთ რა ბედი ეწევა რომ საფეხბურთელოსავით რომ გამოვიდა მე წლის დასაწყისში და საფეხურიან კიბეებზე ბიუჯეტში რო უდევთ 10 თვია ფული და ვერ ხარჯავენ გაპონოვის ქუჩაზე რიონის პირასახლებზე უამრავი პროექტი იგივე ბოტანიკურ ბაღთან დამაკავშირებელ ხიდზე რომ დაანონსა რომ ვიწყებ ამ გრანდიოზულ მათი საქმე ვერ გავარკვიე ბოლოში აღმოჩნდა რომ მათი საქმე ყოფილა თურმე საკუთარი ნახატების სურათების ხატვა და შემდგომ სადღაც უცხო ევროპის რომელიღაცა პატარა გალერეებში ამ სურათების გამოფენა ბიუჯეტის ხარჯზე გაქცევა და ისიც გაჭირვება თვითონ 7000 ლარი დახარჯა საკუთარი სურათის გამოფენაზე რომ წასულიყო იტალიაში და ეს გაჭირვებული მხატვრები სესხით წავიდნენ იქ და დღესაც ვალები აქვს და ერთ-ერთი არ გაიმეტა კიდე იმ ადამიანის მადლობა მაინც ეთქვა იმ ადამიანისათვის ვინც დახატა ხო ნუ და ის ვალი გაესტუმრებინა სამწუხაროდ საქართველოში არის კრიმინალების ბანდა აქ არის მარტივად საქმე 28-ში კი ბატონო უნდა გავცეთ პასუხი გვინდა თუ არა შევინარჩუნოთ არა თუ სახელმწიფო ის ნარჩენები რაც დარჩა დატოვა ქართულმა ოცნებამ ქართული სახელმწიფოსაგან აბსოლუტურად ჩამოშლილია ყველა ინსტიტუტი დღეს პრემიერ-მინისტრმა საერთოდ კონსტიტუცია დაარღვია და პრეზიდენტის ინსტიტუტს იგნორირება გაუკეთა ამ ადამიანს იცით რო ეთხოვა რომ და მთავრობა დაინიშნა რაღაც მინდა რო თქვა და ის უფლებაც რომელიც კონსტიტუციაში დაუტოვეს ისიც კი არ შეუსწავლეს თუმცა მოგვიანებით გაკეთა განმარტება რომ თავად პრეზიდენტმა მოგმართოსე მოითხოვა პრემიერის აპარატმა ეს დაახლოებით იგივეა ახლა ბადრი პატარკაიშვილის სიტყვებით გადაცემაშება ეს პროკურატურამ გააცემა ეგრეთ წოდებული საპასუხო ჩანაწერები აი ზოგადად თქვენ თქვათ თუ ინდობით ერთგვარი ადამიანი არ არსებობს ქართულ ოცნებაში არ არსებობს ადამიანი დღეს რომელიც ამაზე არის ეს არის უსუსური მცდელობა
დღეს ქართული ოცნება არის უმძიმეს სიტუაციაში. ისინი კარგად ხვდებიან, რომ მათ ყავთ კანდიდატი, რომელიც არის თელმა ქვეყანამ გაიგო, ერი და ბერი გაერთიანდა ამ კანდიდატის წინააღმდეგ და ყველა ერთმანეთ ამბობს, რომ ეს ხალი არის საქართველოს მოღალატე, ეს ხალი მთელი თავისი პოლიტიკური მოღვაწეობა იბრძოდა და აკეთებდა ყველაფერს, რომ სახელმწიფოს ინტერესების წინააღმდეგ წასულიყო. დღეს ღმერთსაც ვერ თხოვენ, გვიშველე, იმიტომ მთელი ეკლესია მათ წინააღმდეგაა. ღმერთი დარჩათ ერთი ხაინდრავას გენიტალიები, როგორც თვითონ ამბობენ, რომ ის დაიფიცირონ, რომ იქნებ რაღაცა ეშველოთ. საბოლოო ჯამში აი ესე ამ სიტუაციაში მიიყვანეს. აღმოჩნდა რომ ქართული ეკლესია ნაციონალები და ფაშისტები ყოფილა, აღმოჩნდა რომ მთელი საქართველოს არასამთავრობო სექტორი ნაციონალები და ის ფაშისტები ყოფილა. მედია ეხა რუსთაველი ხო ჩვენი პარტიის ტელევიზია ბევრი ტელევიზია იმედის გარდა მე მგონი ყველა მედიის საშუალებას რომელიც რამე კრიტიკულ სიტყვის ნაციონალურ მოძრაობას აწერენ, ნაციონალურ მოძრაობას რა თქმა უნდა აბადამერებთან პარტიული შეხება არ გააჩნია, მაგრამ ერთი მართალი არიან, ისინი დარჩნენ მარტო და ქართული საზოგადოება არის ცალკე, რომელიც რა თქმა უნდა 28-ში მივა და ამათ გაუშვებს იქ, სადაც მათი ადგილია დიდი ხნით. იბერის გარშემო ძალიან სუდაც ვითარდება ბოდიშპატალოს საუბარია, აი თქვენ რაც აღნიშნეთ, ეხლა თქვენ რაც აღნიშნეთ, ის არის სამარცხვინო, რომ მართლაც გამოდის, რომ ქართული ოცნება იდიოტებით არის დაკომპლექტებული. აი არ პრეზიდენტის და პრემიერის ამ შემთხვევას გულისხმობ, როდესაც კონტრჩანაწერი ეგრეთ წოდებული გამოაქვეყნა პროკურატურამ, გამოდის, რომ ქართული დეპუტატები, მაღალჩინოსნები, მინისტრები, ყოფილი მინისტრები ikრიბებიან და მოდი ერთი რა ვიხუმროთ, ისე ჩავწეროთ რა ისე. მე ეს ჩანაწერი თელი იდიოტობა რაში არის ახლა. მე რატომღაც ეს ჩანაწერებიც თურმე არსებობს, რომ სადაც ამბობენ, რომ მოდი ერთი ვიხუმროთ და ჩავწეროთ. ანუ ესო ხალხო ჩვენ ვიხუმრეთო რა. უბრალოდ თუ ისე არ ვიცი ახლა როგორ ანუ ესე იგი სუბელიანი ზის ციხეში და ქართული ოცნების დეპუტატი შედის ციხეში სახუმაროთ მასთან, ხო? თქვენ ძალიან კარგად ჩვენ ორივე სულები ვართ და დამაინტერესებთ მდგომარეობა საზოგადოება ძალიან ყურადღებით ადევნებდა თვალყურს ევროპულ საქართველოს მიერ საგამომძიებლო კომისია როცა იყო საპარლამენტო საგამომძიებლო კომისია ხო ანუ იმ დასკვნის ნაწილში სადაც ევროპული საქართველო ითხოვდა რომ ნამდვილად პასუხისგებაში უნდა მოცემულიყო ყოფილი პროკურორები და ყველა ის მაღალჩინოსანი ვინც ხელს აფარებდა ნამდვილ კვლელებს ხელს უშლიდა გამოძიებას რა თქმა უნდა მაშვიდაც ქართული ოცნების წარმომადგენლებიდან ამ ცინიკურ ფრაზებს ვისმენდით ჩვენ რომ ეს ყველაფერი არის ღიმილის მომვლელი ეს არის ყველაფერი თითიდან გამოწვეული რომ არ ვიცი ანუ ოცნების ფაზიდან ქართულ ოცნებას რატომღაც ძალით უნდა რომ გადაიყვანოს მოსახლეობა ღიმილის ფაზაში და ამ დროს ღიმილისთვის ნამდვილად აღარცალია არც ერთ ადამიანს დათო სარალიძის მამა ესეც ამბობდა პრინციპში ჩანაწერებიც რომელიც რუსთავიორმა გავრცელა გულისხმობ პირველად გავრცელებულ ჩანაწერებს თითქმის ემთხვევა ბატონი ზაზა სარალიძის მოსაზრებას როცა ის ამბობდა რომ სააშკაროზე გამო აბსოლუტურად ემთხვევა ბატონი ზაზა ოპოზიციასთან კავშირში მაშინაც იყო საუბარი რომ აი სარალიძეც ოპოზიციისგან იმართებოდა და რაშუაში აქ ოპოზიცია არა ეს არ არის ჩემი აზრობა ის არის და ამაზე რომ თურმე 6 წლის განმავლობაში ჩვენ ისედაც ვამბობდით ამას მაგრამ საზოგადოებამ ნახა რომ ბიძინა ივანიშვილი აი ამ კრიმინალების მეშვეობით მართავდა ქვეყანას ესე ქურდულა მინ გამოიტანა ჩანაწერები და კანონიერად უბრალოდ ხალხმა ნახა რომ ეს რეალობაა მე შემეცდები რომ შეფასება გავაკეთო ხო როდესაც დაიწყო სარალიძის საქმე და აი პარალელურად დაიწყო ჩვენმა საგამომძიებლო კომისიამ პარლამენტში მუშაობა ხო რა პროცესები მიმდინარეობდა მაშინ გარეთ ხელისუფლება ყველანაირად შეეცადა რომ ხალხი მოსახლეობა დაეწმუნებინა რომ თქვათ ეს პროცესი არის პოლიტიკურად მართული მაგრამ იმავე დროს ალბათ მოსახლეობის უმრავლესობა დარწმუნებული იყო მაინც რომ იქ ნამდვილად მოხდა დანაშაული და ხელისუფლების მხრიდან დანაშაულზე დაფარება. თუმცა მოსახლეობამ ერთგვარად უკან დაიწყო და თუ ოპოზიციისგან გასაგებია. რა თქმა უნდა იმუშავა, იმიტომ რომ მოსახლეობის დიდმა ნაწილმა მაშინ არ იცოდა და არ ფლობდა მოსახლეობა იმ ინფორმაციას, რომ რა შემიღმული ყოფილა სინამდვილეში ქართული ოცნება და რაებს ჩადიოდნენ და აი რა ვერსიებს თავაზობდა მოსახლეობას, რა ვერსიას თავაზობდა თქვათ იმ ადამიანებს, შვილმოკლულ მშობლებს და
თავის ხრივ თურმე მაჩალიკაშვილის საქმეც საკმაოდ ბუნდოვანი. არა, ჩემთვის პირადად ელზა და მე დაწუნებული ვარ თქვენთვისაც, გიგასთვისაც და ნებისმიერი ადამიანისთვისაც. მაჩალიკაშვილის საქმეში და სარალიძის საქმეში არაფერი არ არის აბსოლუტურად ბუნდოვანი. ყველაფერი პირიქით ნათელია. მარტო ქართული ოცნების ყველაფერი ნათელია ელზა, მარტო ქართული ოცნებისთვის არის ეს ბუნდოვანი. ჩემთვის პირადად იქ არც ერთ დაწნეულ საქმეში ბუნდოვანი არაფერი არ არის. მაჩალიკაშვილის საქმეში მივიდნენ და მოკლენ ის ბავშვი, მოკლენ სრული ამ შეტყვის გაგებით, დაავალენ სპეცრაზმელებს, რომ მოკალით. და მივიდნენ, შევიდნენ, მოკლენ ეს ადამიანი. ადამიანი, რომელსაც ძინავდა. და რატო, ბატონ დათო, რატო დაჭირდათ მაშინ? რატო დაჭირდათ და ალბათ რო ენახებიათ, როგორი ესენი მაგრები არიან და როგორ ებრძვიან ტერორისტს. და ამის გულისათვის ახალგაზრდა ადამიანი არაფრის გულისთვის გაწირს. რაც შეეხება სარალიძის საქმეს, ხო? ახლა ჩვენ თქვათ იმ აუდიო ჩანაწერებიდან ერთი მნიშვნელოვანი ინფორმაციაც მივიღეთ. თურმე თავის დროზე ძალადობა იხმარეს თქვათ მთლიანად ამ ჯგუფზე, მათ შორის დამნაშავეებიც იყვნენ, მაგრამ რა თქმა უნდა, კანონი ამ ხდებასაც გძალავს, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ისინი არასრულწლოვნები არიან. მაგრამ პირველ საათებშივე, ანუ იმ დღესვე ფაქტიურად პროკურატურას და შინაგან საქმეთა სამინისტროს სრული ინფორმაცია ჰქონდა, ვინ ჩაიდინა ეს ყრილობა, ვინ იყო ორგანიზატორი ამ ყრილობის და როგორ ვითარებაში მოხდა ეს ყველაფერი ინფორმაცია ჰქონდათ, ხო? მაგრამ საღამოს იმავე დღეს ფაქტიურად დაიწყო უკვე ხელისუფლების ყველა შტო აბსოლუტურად ყველა შტო არის ჩართული იმაში, რომ თქვათ ეს დანაშაული დაფარულიყო. აი აქ ამ სიტუაციიდან რა არის აქ ღიმილის მოღრელი და რა არის აქ სასაცილო უბრალოდ რომელიც დეპუტატმა დაიწოს კითხვის შემსაქმებას აქვს მხოლოდ ერთი გამოიტანა. მე გეუბნები დაუშვათ. ეკაბესელას ესაღელებს მაგალითად. მე მაგალითად დაუშვათ და კიდე აი საგიგონებით და ლოგიკურად რო ვიმჟელოთ, ხო? მე დაუშვათ და რაღაც ეჭვი შევიტანო. მაგრამ იმის მერე, როდესაც მოვისმინე მე პროკურატურის მიერ გავრცელებული კონკრეტ ჩანაწერი, მე უკვე ეჭვი აღარ დამჭა არანაირად, რომ ის ჩანაწერი ნამდვილი იყო. იმდენად უნიჭოდ და იმდენად აი სისულელე შემოთავაზეს რა საზოგადოებას. და ლევან ყიფიანის იგივე ბრიფინგი და გამოსვლა. იმდენად იდიოტურად დადგმული იყო ეს ყველაფერი, რომ ადამიანმა ესე ყოფილმა მინისტრმა გამოვიდა და თქვა, რომ ვიქნებო. რომ მეორე ბლოკშიც როგორც ატყობ, ისე თქვენ იქნებით. აი მოკლედ უბრალოდ მინდა რამოდენიმე ფრაზა მე შეიძლება, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანი რამ თქვენს სისულელე თქვენს და ძალიან მნიშვნელოვანი ამაზე თქვა, დიახ. ეხლა კითხვა მე მგონი რიტორიკულია უფრო, იმიტომ რომ მართლა არ მეგულება საქართველოში ადამიანი, ვისაც ჯერ ამ სისულელეს და რატო. რამოდენიმე რაზეც ვსაუბრობთ თბილისის ცენტრში, რამოდენიმე თვის წინ სარალიძის ყრილობას გულისხმობ 100 მეყავდა ამ ყრილობას 20 მონაწილე პირი და ეს ყრილობა ვერ გამოიძია ამ ფარცხალაძის პროკურატურამ და ეხლა ვინმე ჯერა რომ 10 წლის წინ მომხდარი ფაქტი ლონდონში მომხდარი ფაქტი რომელზეც კითხვის ნიშნები არ გაჩენია სკოტლანდიარდს ამ მართლაც ეხლა ორგანიზაციას საგამოძიებო უწყებას ამათმა გამოიძიეს ლონდონში რა მოხდა 10 წლის წინ ეხლა საქართველოს ამაზე დიდი ფსკერი არ არსებობს დღეს არსებობს პუტინის რუსეთი, რომელიც ეჭქვეშ აყენებს ბრიტანული საგამოძიებო და სამართალდამცავი სისტემის საქმიანობას კითხვის ნიშნის ხმას, როდესაც აბრალებენ კონკრეტული ადამიანების მოწამეს და მეორე არის ფარცხალაძის და ბიძინა ივანიშვილის პროკურატურა, ეს ორი ჯგუფი აყენებს კითხვის ნიშნის ხმას, ასე გამოდის ბრიტანულ საგამოძიებო უწყებების მოქმედებას, ეს არის მიხეილ სააკაშვილის გვარის ხსენება, პირადად თქვენთვის რას ნიშნავს? აი პატარკაციშვილის საქმეზე გულისხმობ. რა თქმა უნდა, ყველაფერი ჩანაწერებში საბოლოო ჯამში არის მასტერა ახსენებს საქმე ბიძინა ივანიშვილის პირველ რიგში რისიც ეშინი, ეს არის მიხეილ სააკაშვილის საქართველოს შემოსვლის. რა თქმა უნდა, აქედან გამომდინარე კიდევ ერთხელ ვამბობ, მან აპირებს მიხეილ სააკაშვილის საქართველოს შემოსვლას, ჩამოსვლას, მოკლედ დარჩება მთლიანად. არა, კითხვის გისმენთ უბრალოდ. კი ბატონო, ძალიან მალე ეს ხელისუფლება შეიცვლება და მიხეილ სააკაშვილი თავის წვლილს ამ ყველაფერში შეიტანს, მაგრამ საბოლოო ჯამში აქ რაზე ვსაუბრობ ჩვენ? ამ პროკურატურამ ამოწურა მთლიანად რესურსი და ნდობა საზოგადოების. თქვენ კარგად ნახეთ, ინტერნეტში შეშკერა საზოგადოება იმდენი ხუმრობა მოვისმინე ამ ესე რომ ვთქვა ჩანაწერებზე. არავინ არ უარყოფს რომ ეს ჩანაწერები ავთენტურია. თვითონაც არ უარყოფენ. კი, ეს კითხეთ სწორედ ხან აქვთ მოთხოვნა ვინ დანიშნულებს ამ ყველაფერში ხელისუფლებას.
ადრე ამას ამბობდა ნაციონალური მოძრაობა, ხო, ოპოზიცია, ადანაშაულებდა და ამბობდა რომ პოლიტიკური ოპონენტები. ვინ ადანაშაულებს? ადანაშაულებს მათი ყოფილი სპორტის მინისტრი, ყოფილი პროკურორი და მაღალჩინოსანი საჯავახსულების ადანაშაულებს ბიზნესმენი, რომელიც აფინანსებდა ქართულ ოცნებას და არც მალავს, ხო, ის ადამიანი 4 მილიონი მიტანა, მე 4 მილიონი დოლარი მოთხოვა, მე ამ სქემების ნაწილი იყო, მე აღმოჩნდა რომ უთხოვდა ბიძინა ივანიშვილს და პატრიოტ ალიანსს დაუფინანსებია. ეს ადამიანები აფინანსებენ და ამხელენ, ამხელს კახამიქაია, რომელმაც საერთოდ ზუგდიდისმერის კორუფცია იმას, რომელიც კარგად იცის რომ ოპოზიციასთან როგორ დაპირისპირებული იყო და ქართული ოცნების ყოფილი წევრია, ანუ თვითონ სისტემის ნაწილი ამხელს მეორე ნაწილს ამ შემთხვევაში სისტემის შიგნიდან ასე რომ ვთქვათ, თქვენი მოსაზრება თქვენივე მოსაზრებით გამომდინარე კითხვა რომ დაგისვათ, სისტემის ნგრევა შიგნიდანაც დაიწყო ერთგვარად ამას გულისხმობ. სახეზია, ორი რამოდენიმე კრიმინალური დაჯგუფება ერთმანეთს უპირისპირდება, ვერ იყოფს ამ ბიზნესს და კიდევ ერთხელ რა მიდის, იქ მიდის ნოსტრად რაღაც შემადგენელი ორი გარჩევები და გაყოფა საქართველოს. და ორივე იყოს კიდე ჯანდაცვა. პირობითად ვიცარ, ხო ამ წუთში რაც იყო იმას ვინ. ამის თავი არის ბიძინა ივანიშვილი გველეშაპის თავი და რა თქმა უნდა ქართველი ხალხი 28-ში ამ გველეშაპს თავის თავზე აისტუმრებს. მე მინდა ერთიანი გადაცემა. ერთ-ერთ წინა გადაცემაში, როდესაც ჩემი კოლეგა საკრებულოს დეპუტატზე ფიზიკური ძალადობის ფაქტი მოხდა, სხვათა შორის მაინტერესებს გამოძიება ამ საქმეზე როგორ მიმდინარეობს, ხო? როგორ ჩვენ ვიცით, იგივე თქვენ დაზარალებულად ცნობას. მოხდა არ არის, ჯერჯერობით. ისე თუ კაცი ნაცემია, ეგ ამ ჯგუფს არ ყოფილა, ხო? ბუნებაში მოხდა ძალადობის ფაქტი. თქვენ თუ გასცემთ ხელშეშლა ესეც იყო. კი ბატონო, საკრებულოს ეს ჩანაწერები მაშინ მოსმენილი არ ქონდა, არც შესაბამისად პროკურატურის კონტრჩანაწერიც არ ქონდა მოსმენილი საზოგადოებას, მაგრამ მე მაშინ ესეთი კითხვა ბუნებრივი გამიჩნდა და თქვენ აღნიშნეთ რომ მართლაც რა საინტერესო მოსაზრებაო გაგახსენებთ ახლა, როდესაც მე ვთქვი რომ ანუ ეს ბატონები წინა ხელისუფლებას აკრიტიკებდნენ იმაში რომ ის ძალადობდა მოსახლეობაზე და ოპოზიციაზე. და მან ბატონებს რომლებმაც თვითონ იძალადნენ ოპოზიციაზე, ანუ ახსნას შენ ძალადობაზე ყოველთვის მოძებნი შენ თავში, ხომ არ იტყვი ახლა ადამიანი და ხო არ გამოხვალდა რომ მე ვიძალადე, თქვათ იმიტომ რომ არ ვიყავი სწორი, ხო ესენი ცდილობენ. და მათ შორის ის პუბლიკაც მხარდაჭერი, მე მათაც მოუწოდებთ, თქვა ნუ ამართლებთ მაგას საქმეს, ამას გამართლება არ აქვს, მაგრამ მაშინ ავნიშნეთ თურმე ამათ ვიტო უნდათ მოსვლა ხელისუფლებაში, იმიტომ კი არა რომ ის ძალადობა მოსწონდათ, თვითონ დონიათ ძალადობა და ამის ეს არ დასტურდება ამ ჩანაწირებით იგივე. ანუ რა შეიძლება რომ წინა ხელისუფლებაზე რომელი ბრალი შეგიძლიათ რომ წაუყენოთ, რომ ამათმა მასზე მეტი საშინელება არ ჩაიდინეს. და ეხლა ამ წუთში მთელი ეს ვერტიკალი ჩართული არის ამ დონეზედაც სამწუხაროდ რა ქალაქის დონეზედაც რომელიც სირაკლემოს პოლიციაში არსებობს. ეხლა ამ წუთში ქუთაისის პოლიტიკოსები ქართული ოცნების ცდილობენ სირაკლემოს ქუთაისელი პოლიტიკოსები ოცნები და ვინ არიან? მე ყოველთვის მიჭირს დეპუტატს შემკოლედას გულისხმობ რომელიც შეტოვებიან აი პოლიტიკურ შეფასებას. მე მიჭირს ამ გეუბნები რომ სირაკლემოს პოზიციაში არიან თქო რა და არ ცდილობენ რომ გამოვიდნენ საჯაროდ შეაფასონ ეს მოვლენები. ან თავის წონა პასუხისმგებლობის კაისკაზია. ისმინოთ კარგით მეორე ბლოკში დავბრუნდებით ისევ ქალაქზე უფრო დეტალურად ვისაუბროთ, თუმცა აქვე სამწუხარო ფაქტის შესახებ კიდევ ერთხელ მინდა ხაზი გავუსვა ომეგა ჯგუფის და იბერიის საქმე ვახსენეთ ჩვენ. ნებისმიერი კითხვის ნიშანი მედია საშუალების გაჩერებასთან დაკავშირებით, სადაც ისმის ხელისუფლების მისამართით, არის ძალიან ცუდი, ძალიან იოლად რომ ვთქვა და მე ვფიქრობ, რომ ეს კითხვის ნიშნები საბოლოო ჯამში ხელისუფლება ძალიან ცუდად მიუტრიალდება, როგორც ეს არის ესეთი ძალიან უბრალო ჭეშმარიტება მართლა ღიმრით რომ ვთქვათ, ვერც ერთმა ხელისუფლებამ, მათ შორის ვერც თქვენმა ხელისუფლებამ და ვერც ქართული ოცნების და ვერც ალბათ მომავალი ხელისუფლება, მე ვფიქრობ, რომ მედიასთან ნომს ვერ მოიგებს, მით უფრო ეხლა, როცა 21 საუკუნეა და ძალიან კი ბატონო სოციალური მედია განვითარდა, ძალიან ელემენტარული ალბათ ამას სჭირდება შეფასება. იბერიის ირგვლივ არის ძალიან ბევრი კითხვის ნიშანი, კიდევ ერთხელ გამომევდები და ვიტყვი აქვე რომ ჩემი სოლიდარობა იბერიის ჟურნალისტებს, ეს არის ძალიან ცუდი რომ იბერიამ არჩევნებამდე რამდენიმე დღით ადრე, რამდენიმე დღეა დარჩენილი, 2 კვირაც აღარ გააჩერა მაუწყებლობა საინფორმაციო გადაცემები და თოქ-შოუები ეთერში სამწუხაროდ ვერ გადის. ახლა მოვისმინოთ მოსახლეობის მოსაზრება.
მოსახლეობის ნაწილი, რომელიც დღეს ჩვენმა გადამღებმა ჯგუფმა ქუჩაში გამოკითხა, რამდენად ენდობიან ისინი ხელისუფლების ვერსიას ბოლო პერიოდში გავრცელებულ მოვლენებთან დაკავშირებით, რამდენად არის მათთვის მისაღები ის, რაც ქვეყანაში ხდება და ერთგვარად იკლო თუ არა მოსახლეობის ერთი ნაწილის ნდობამ ქართული ოცნების ხელისუფლებისადმი. გამოკითხვა ეთერში. აუცილებელია, რა თქმა უნდა. ძალიან გაუცრუა იმედები ამ ხელისუფლებამ და აუცილებელია ცვლილებები. ნეგატიურად. არაფერი უცხო და უჩვეულო არ ხდება, ხდება ის, რაც უნდა ხდებოდეს. არის საარჩევნო დაპირისპირებები და არის დებათა ღელვა. დებები გჭირდება პატარა სოციალური მხარის გაუჯებესება ჭირდება. უმწევო ხალხთან მეტი მუშაობა საჭირო. და არ არის ყველაფერი როგორც ჩვენ გვინდა, მაგრამ პერსპექტივა კარგი გვაქვს, იმედი გვაქვს და ალბათ ვფიქრობთ, რომ ყველაფერი კარგად დამთავრდება. თუ კი, რა თქმა უნდა, ეჭვიც არ გვეპარება, რომ ოცნება გაიმარჯვება. ძალიან მაგრად გაამართლა ოცნების ხელისუფლება. ოცნების ხელისუფლება არის ღირსეული ხელისუფლება. ყველა რაც იყო კომუნისტებიც არ ვარგოდნენ, დაპირებები კი არა, გადასარევი ხალხია, კაი მთავრობა ყავს. ყველაფერი მიდის წინ, შვენივრად იქნება ყველაფერი. კონკრეტულად სანამ რო გავა ახლა პრეზიდენტად, ამ ნაციონალებს პატარა რომ მოფართხავენ და მიფართხავენ, ცხოვრება იქნება გადასარევი. ცვლილებები დღესაც საჭიროა და სულ საჭირო იყო და ახლა რო თქვა გაამართლანო, ვერ გაამართლენ, მაგრამ იმ წინამორბედს ჯობიან. ის მოვლენები რაც ახლა ხდება ქვეყანაში, როგორ? აი ესა მე დასაცინად იხდიან საქმეს. ვითომ აკეთებენ, მაგრამ ვერაფერი ვერ გამოდის. როცა კოაბიტაცია არ იყო საჭირო. ეს აი რა, იცი, ვერ მოიუდგენ, რასაც უნდა გაეკეთებიათ, აბდაუბდაში წავიდნენ ხალხი და მე მგონია დაიკარგებიან. მასე ხალხი დობა დაკარგეთ თავის რაღაცა საქციელებს, თორე მე მივესალმებოდი. ყოველ შემთხვევაში რომ ცვლილება რომ მოხდა და ის წავიდა, ახალი მოვიდა და მედი იმედები ქონდა. ძალიან დიდი იმედები ქონდა, მაგრამ ვერ ამართლებენ. საპარლამენტო არჩევნების აუცილებლობას ხედავთ საპარლამენტო კი არა, არც საპრეზიდენტოს არაფერი ძალაუფლება რა აქვს, ასე თქვენ, ჩამოართვენ ყველაფერი კანონები პრეზიდენტს. რატო ირჩევთ საერთოდ პრეზიდენტს? ტყულა რატო ხარჯავთ ფულს? და კიდე ამბობენ რომ გაყალბდება მაინცო და ეს კანდიდატები რატო არიან და რატო არ ხსნიან კანდიდატებს, ეგიც მაინტერესებს. რო არის ის ვაშაძე გაგვიყალბებენ, წავაგებთ ამბობს ის ბაქრაძეს და ასე შემდეგ, ვინც არიან. მე როგორი მოლოდინი მაქვს და გავა სალომე ზურაბიშვილის 100%-იანი ვიცი, როგორც 2-2-4-ია. აგე მიცემენ ხმას თუ არ მიცემენ, მაინც გავა. უნდა შეიცვალოს მთლიანად ჩემი აზრით აპარატი, რომ წამოვიდეს ახალი სისხლი და ახალი სახეები მოგვენატრა, უკვე ახალი სახეები გვენატრება. მოგწყინდა ეს ძველი მიწას არ ვიცი რა სიტყვა უწოდო. აი ძველი სახეები, რომლებიც არაფრის გამკეთებელი არიან, მხოლოდ ისქელებენ თავიანთ ჯიბეებს. აი რამდენად გითხრა ხა მოლოდინის გამართლება ოცნების ხელისუფლების შემთხვევაში როგორც ჩემთვის, სტუდენტისთვის და მოსახლეობისთვის არ არის სასიამოვნო და უფრო მეცელოდა ხალხი, ვიდრე ეხლა არის. არ ვიცი როგორ იქნება ეხლა საპარლამენტო არჩევნები, ვთვლი რომ უბრალოდ საპრეზიდენტო არჩევნებზე უნდა შეიცვალოს, როგორც ვთქვი, უფრო ხელისუფლების კუთხე სხვა პრეზიდენტი მოვიდეს უფრო, რომელსაც თავისი უფლებები ექნება და არ ექნება ჩამოჭრილი ეს უფლებები, თუნდაც რაც მარგველაშვილს არ გაამართლა არანაირად. არ დამანახოთ საერთოდ. აუცილებლად უნდა გადადეს. აუცილებლად. აუცილებლად ვისაძინო შეიცვალოს. ასეთი იყო მოსახლეობის ერთი ნაწილის მოსაზრება. მე ვფიქრობ, რომ ერთ-ერთი გამოკითხულიდან ერთ-ერთი ბატონი ხუმრობდა, ალბათ ხუმრობანარება. მე ასე ვთვლი ყოველ შემთხვევაში, როცა თქვა რომ ყველა ხელისუფლებას, აი ბატონ დათოს ეღიმება, ყველა ხელისუფლებას ახლა ქართული ოცნება ჯობია და რომ ყველაფერი კარგად არის. მე არ ვედავები, რა თქმა უნდა, ვის როგორი პოლიტიკური გემოვნება აქვს, თუმცა ნამდვილად ალბათ ყველაფერი ქვეყანაში ამ წუთში ნამდვილად არ არის კარგად, თუნდაც იმიტომ რომ არა ჯანსაღი, ნამდვილად არასასიამოვნოა ნებისმიერი მხრიდან გავრცელებული აუდიოჩანაწელები. ბოლოს გამოკითხულმა ბატონმა ბრძანა რომ ხელისუფლება უნდა გადადგეს, ანუ უნდა შეიცვალოს არის ეს მოსაზრებაც. ვადამდელი საპარლამენტო არჩევნების შესახებ ძალიან ხშირად ისმის ბოლო პერიოდში ბატონო გიგა, თქვენ როგორ ფიქრობთ? აი მათ შორის თქვენ საუბრობდით რომ ბერმა უკვე დატოვა ოცნება, საუბრობდით რომ თვითონ რაღაცები აღარ მოსწონთ, შეგეთ ბატონმა დათომაც აღნიშნა. ერთ-ერთი ყოფილი წევრი მაგათ დავით ჭიჭინაძე ძალიან ხაზგასმით უკვე ბოლო დღეებში ამბობს რომ უნდა გაიმართოს საპარლამენტო არჩევნები
ვადამდელ საპარლამენტო არჩევნებისთან დაკავშირებით საუბრობს. როგორც ახლა მეუბნებია რეკლამის დრო ეთერში, თუმცა მოკლედ თქვენს პასუხს მოვისმენ და მოგვიანებით. ეხლა რა შეეხება ჩვენი კამპანია თავიდან ჩვენი კამპანია ამას ითვალისწინებდა, რომ საპრეზიდენტო ინსტიტუტი და არჩევნები ჩვენთვის არის ინსტრუმენტი, იმიტომ რომ პირველ რიგში აქ საუბარი არ არის მარტო პრეზიდენტზე, მარტო იმაზე, რას გააკეთებს ის საგარეო ურთიერთობებში, არამედ კიდევ ერთხელ ვამბობ, დღეს დგას საკითხი, შევინარჩუნებთ და გადავარჩენთ თუ არა სახელმწიფოს იმ ნარჩენებს, რომელიც დარჩა ამ კრიმინალური ბანდის 6 წლიანი მმართველობის შედეგად. ამას რა თქმა უნდა, გრიგოლ ვაშაძის გამარჯვების შემთხვევაში მოყვება ვადამდელი საპარლამენტო არჩევნები, ჩვენ ამას ვამბობდით და შესაბამისად, სწორედ პენსიის 400 ლარიანი პენსია და ის დაპირებები, რომელიც ამ კამპანიის ნაწილი არის, არ ამას გულისხმობს. ეს არის ჩვენი მიზანი ამ არჩევნებში და ეხლა ძალიან კარგი ჯგუფი და მათ შორის ქართული ოცნების ყოფილი წარმომადგენლები უსუფაშვილიც, იგივე კეთინა და ბევრი ძალიან პოლიტიკური სპექტრი ალაპარაკდა ვადამდელი არჩევნების საჩვენებაზე, მაგრამ ჯერ პირველ რიგში 28-ში უნდა გავისტუმროთ ეს კრიმინალური ბანდა ხელისუფლებიდან. კი ბატონო, მოგვიანებით რა ისაუბრებთ თქვენ ამასთან დაკავშირებით, რამდენიმე წუთში რეკლამის შემდეგ ისევ ეთერში ბრუნდებით. ჩვენ ისევ ეთერში უკაცრავად ბატონ დათო, ჩვენ ისევ ეთერში ბრუნდებით და მეორე ბლოკშიც ვაგრძელებთ საუბარს პირველი ბლოკის სტუმრებთან. მე კიდევ ერთხელ აღვნიშნავ სამწუხაროდ, რომ ქართული ოცნების წარმომადგენლებმა საკრებულოს უმრავლესობის წევრებმა დღეს გადაცემაში სტუმრად მოსვლა ვერ მოახერხეს. სამწუხაროდ ქართული ოცნების წევრები ქუთაისში, მათ შორის პარტიული ორგანიზაციის წარმომადგენლები თვლიან, რომ ეს თემები მათ არ ეხებათ. ბატონ დათო, 28 ოქტომბერს ხალხი გააკეთებს არჩევანს, აი ეგრეთ წოდებული ცენტრალური თემები. მე ვთვლი, რომ ეს არის ქვეყნის თემა, ყოველ შემთხვევაში საპრეზიდენტო არჩევნები და ბოლო პერიოდში განვითარებული საკმაოდ არაჯანსაღი სიტუაცია ქვეყანაში. ამაზე ვისაუბრებთ და შემდეგ მოგვიანებით აუცილებლად ქუთაისთან დაკავშირებითაც ვისაუბრებთ. 28 ოქტომბერს ხალხი გააკეთებს არჩევანს, აი ბატონმა გიგამაც აღნიშნა. თქვენ რა პროგნოზს და რას ელოდებით 28-ში? ძირეულად ცვლილებას ვფიქრობთ რომ ანუ პირველ ბლოკში ნაწილობრივ უკვე გიპასუხეთ, რომ დარწმუნებულვარ, რომ სალომე ზურაბიშვილი, ანუ ხელისუფლების მიერ მხარდაჭერილი ეგრეთ წოდებული დამოუკიდებელი კანდიდატი ამ არჩევნებში ვერ გაიმარჯვებს, გაუჭირდება, ძალიან გაუჭირდება და თითქმის ალბათობა ამისი ძალიან მცირე არის, რომ ის მეორე ტურშიც კი გადავიდეს. ევროპული საქართველოს მთავარი ამოცანა და არაერთხელ გაგვცხადები ეს ჩვენ არის, ამ ეტაპზე საპრეზიდენტო არჩევნების დროს არის მთავარი ის, რომ სახელისუფლებო კანდიდატი დამარცხდეს. ანუ ჩვენ ძალიან დიდი იმედი გვაქვს, რომ ბატონი დავით ბაქრაძე არის ზუსტად ის კანდიდატი, რომელიც შეძლებს, რა თქმა უნდა, ამ კრიზისულ სიტუაციიდან საქართველოს და ყველა მოქალაქის პრეზიდენტი გახდება, მაგრამ ჩვენი მთავარი ამოცანა არის ნებისმიერ კანდიდატს დაუჭერთ მხარს, თუ კი ის შემთხვევა და ალბათობა იარსებობს, რომ მეორე ტურში, თქვათ, სახელისუფლებო კანდიდატი გავა და არა ჩვენი საპრეზიდენტო კანდიდატი, რა თქმა უნდა, ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ იმისათვის, რომ ხელისუფლების კანდიდატი დამარცხდეს, თუმცა ჩვენი კვლევებით არანაირი შანსი სალომე ზურაბიშვილს არ აქვს იმისათვის, რომ მან პირველი თუმცა ხელისუფლება ამბობს, რომ საკმაოდ მაღალი შედეგი პირველივე ტურში ზურაბიშვილი მოიგებს. გამოკითხოს ვეყრდნობით თუ აი თვითონაც ამბობს ბატონი. არა, რა თქმა უნდა, არა. კი გამეთახმებით? არაერთი არაერთი გამოკითხვის შედეგები ვიხილეთ ჩვენ, მათ შორის ხელისუფლების მხრიდან დეპუტატებმა და პოლიტიკოსებმა განცხადებები და შეფასებები გააკეთეს ამ კვლევებზე, მაგრამ ყველა ამ კვლევას ყავს ვიღაც ავტორი, ხო? არის ის, ვთქვათ, ამერიკული რაღაც კვლევითი ორგანიზაცია, თუ ევროპული, თუ ასე შემდეგ, ხო? ქართულ ოცნებას ვინ უკეთებს კვლევას? სამწუხაროდ დღემდე არავინმა არ იცის რა. ქართულ ოცნებას აკეთებს კვლევას ალბათ ეჭვმაქვს, რომ თვითონ ბიძინა ივანიშვილი რაღაცას კალკულატორით ითვლის და მე ამ მესიჯ ბოქსებს თავიანთ ესე რომ ვთქვათ თოჯინებს უგზავნის და ეს თოჯინები სამწუხაროდ გადაიქცეს თოჯინებად. მე ვწუხარ რომ ამაზე ვსაუბრობ, მართლა გეუბნებ, გულწრფელად ვწუხარ და არ მინდა რომ აი ნებისმიერ დროს არ არის ჩემი იდეა ფიქსი, გინდა თუ არა ნებისმიერი ხელისუფლება, ნებისმიერი ხერხით დავამარცხოთ და მანდამაინც მე მოვიდე ჩემ თანაგუნდელებთან ერთად ხელისუფლებაში. არ არის მე მინდა რომ ყველა ეტაპზე ვინც არ უნდა იყოს ხელისუფლებაში, ოდნავ მაინც წინსვლა და პროგრესი განიცადოს ქვეყანამ. მაგრამ ამ შემთხვევაში არა მარტო იმედი აღარ მაქვს რომ ესენი გააკეთებენ, დანაშაული იქნება მოსახლეობის მხრიდან კიდევ ერთ საშუალებას თუ მივცემ, თუნდაც ერთი დღით გაიხანძლიოს ქართულმა ოცნებამ ხელისუფლებაში ყოფნის ვადა. არ შეიძლება ეს ხელისუფლება სასწრაფოდ არის მოსაშორებელი ქვეყნიდან. კარგი, ძალიან მოკლედ მითხარით კვლევებთან დაკავშირებით, ბატონო გიგა, მგონი და არაფერი სერიოზულად რა უნდა ვთქვა ხე. ეთყობა ბატონი ივანიშვილი
იქეთ რა ქვია პარლამენტის ეგრეთ წოდებულ თავმჯდომარეს თოჯინას შეეკითხება, აქეთ კალაძე შეეკითხება და ეთყობა აქედან გამომდინარე დაასკვნა რომ ამათი კაცისგან სრული მხარდაჭერა სერიოზულად რა უნდა თქო, ყველა კვლევებით, რომელიც გამოქვეყნდა, ყველა იმ ორგანიზაციის კვლევით, რომელიც დობას ემსახურებს, რა თქმა უნდა, გრიგოლ ვაშაძე ლიდერობს ამ არჩევნებში, რა თქმა უნდა, ჩვენ თავარი ამოცანა ჩვენთვის იყო დიდი ერთობის შექმნა 11 პარტიასთან ერთად, რაც თავარია ჩვენ მოვახერხეთ საზოგადოების ცნობილი ადამიანების და სხვადასხვა ჯგუფების გაერთიანება გულისხმობ პატაბურჭულაძეს, თაკო ჩარკვიანს, ადამიანებს, რომელიც პოლიტიკური ბექგრაუნდები მეტნაკლებად არ ქონდა კიდევ რუსტამ პეტრიაშვილის შემოუერთა ამ კამპანიას და ძალიან მიხარეო კიდე იზრდება იგივე დაბრიკო ჭოხონელიძე და ადამიანები, რომლებიც წინა არჩევნებში ჩვენ მხარს არ გვიჭერდა და პირიქით გვაკრიტიკებდა, დღეს ყველა ხვდება და დიდი ნაწილი გამოფხიზლების დრო დგება საქართველოს და დადგა უკვე, რომ აუცილებლად ეს ადამიანები, რომელსაც ქვია ბიძინა ივანიშვილი და მისი კრიმინალური ჯგუფი, აუცილებლად უნდა წავიდნენ ხელისუფლებიდან, რაც შეეხება თვითონ მოლოდინებს, ეს ხელისუფლება დიდი ხნის დასრულებული, ამ ხელისუფლებამ თვითონ გამოუტანა საკუთარ თავს განაჩენი, მაგრამ ეხლა დარჩა ტექნიკური საკითხი არჩევნებზე, რა თქმა უნდა ამ ძალადობის მოგერიება, რა თქმა უნდა ამ ყველაფრისათვის ჩვენ მზად ვართ, არა მარტო ჩვენ ვართ მზად, ქართველი საზოგადოებაა მზად, უამრავი ადამიანი მოდის, უცხო ადამიანი, წინააღმდეგ ბრძოლაში უამრავი ადამიანი მოდის, ჩვენ მზად ვართ, რა თქმა უნდა. ელოდებით ექნება ხელისუფლებას დაყალბების ნახეთ რა ხდება ესენი არიან აქ ვერ მოდიან ვერ საუბრობენ ესენი დაკავებული არიან ადგილობრივ თვითმმართველობამ მთლიანად პლაკატებთან ომში შეღებვით პლაკატების და ებრძვიან პლაკატებს და ებრძოლონ მათ პლაკატებში არ არის პრობლემა ნაცვლად იმისა რომ პრობლემებს ებრძოლონ გადაჭრან პრობლემები აქ ისაუბრონ ის რა ხდება ქვეყანას და ხალხს უთხრან გამოსავლის გზა ისინი ებრძვიან პლაკატებს ნახატებს სახელმწიფო ვერტიკალი როგორი სისტემითაც არის ესე რომ ვთქვათ განლაგებული ზუსტად აი იერარქიულად ის ვინც ვთქვათ ვისაც ევალება პროცესების მართვა ხელისუფლების სასარგებლოდ და ქართული ოცნების სასარგებლოდ აი მათი თავები დადებული არის უკვე ესე რომ ვთქვათ სასწორზე ქუთაისში გასხმთ ადგილობრივ თვითმმართველობას და მათ ემუქრებიან რომ თუ კი სალომე ზურაბიშვილი ვთქვათ სასურველ მათთვის შედეგს ვერ აიღებს ქუთაისში მათი თავები ორგანიზმს ესე რომ ვთქვათ სხეულის დანარჩენ ნაწილს მოცილდება ხო ესენი ვერტიკალი თქვენ მოდიან და ემუქრებიან თავის ქვემდგომებს და ასე ჩადიან მაგრამ გამოსავალი აქვთ ძალიან მწირე ძალიან არაჯანსაღ პროცესზე საუბრობთ არჩევნების შედეგების მიხედავად როდესაც გადაწყვეტილია და მას გაუშვებენ არჩევნების მერე ქუთაისის მერობიდან ასე რომ ბევრი საჯარებელი გიორგი ჭიყვარის არჩევნების შედეგი უკვე კონსტატაციების შემცვლელზე დაწყებულია უბრალოდ ელოდებიან არჩევნების დასრულებას როგორც არ უნდა დასრულდეს ეს არჩევნები ის რა თქმა უნდა მალე გაუშვებენ ჩვენ ევროპული საქართველოს სრული პასუხისმგებლობით ვაცხადებთ და ვთავაზობთ ყველა პროდასავლურ ორიენტაციის პარტიას და პრეზიდენტის კანდიდატს კოორდინირებულად არჩევნების დღეს განსაკუთრებით და აი ეს რამოდენიმე დღე რაც დარჩა არჩევნებამდე კოორდინირებულად ვიმოქმედოთ რათა უბნებით დავიცვათ თუმცა ჩვენი წილი პასუხისმგებლობა ჩვენ ამაზე ზომები ყველანაირი მიღებული გვაქვს ჩვენ არ დაუშვებთ არც ერთ უბანზე არც ერთი მოქალაქის ხმის გაყალბებას და ყველა ეს თელობა იქნება აღკვეთილი სრული პასუხისმგებლობით მაგრამ ელზა დანარჩენზე რომ შეიძლება რაღაც დოზით მოსყიდვა მოახერხოს ან დაშინება ხელისუფლებამ აქ ყველანაირი პასუხისმგებლობა ნებისმიერი თავის საკუთარ თავზე დაშინდება ის იმ შემთხვევაში თუ ეს ფაქტები ჩვენ ჩვენთვის მისაღები გახდა ელზა ჩვენ ყველა ზომებს მივიღებთ რომ ნებისმიერი მოქალაქე კანონის ფარგლებში ყველა ზომებს მივიღებთ იმისათვის რომ ნებისმიერი მოქალაქე ძალადობიდან ან ძალადობის მცდელობიდან დავიცვათ
კი ბატონო. ბატონო მაგიგამ ძალიან საინტერესო მოსაზრება ახლა ერთგვარად ასე ვთქვა თქვა და ანონს ნახოთ რამდენად გამოსება. ეს ინფორმაცია მე ქართული ოცნების რა თქმა უნდა კულუარებიდან და ეს ბჯელა ძალიან ბევრი ჯგუფია მას ჩართული. აი რატო ბატონო გიგა თქვენ როგორ ფიქრობთ მიზეზი რა არის? აი იგივე თქვენ ძალიან შეცაუბრობთ ჩავარდილი ტენდერები, გახმაურებული საქმეები, მადლიერების სახლის თემა აუცილებლად მინდა გკითხოთ თქვენ ჩართვაც გქონდათ ბიზნეს კურიერში თუ სწორად მახსოვს ხო გაცავად კი და საკმაოდ ხშირად საუბრობთ მე მახსოვს ამ ეთერშიც ისაუბრეთ როცა მოხდა აი ამ თანამშრომლების გამოშვება მადლიერების სახლიდან მაშინ იყო თამთაბაკურაძე ჩვენი გადაცემის სტუმარი და მან აღნიშნა რომ ყველაფერი კანონის დაცვით მოხდა თქვენ მაშინაც ამბობდით რომ იქ იყო ძალიან ბევრი გადაცდომა აი როგორ ფიქრობთ თქვა იგივე კითხვის ნიშნები რატომ არის გიორგი ჭეღვარიასთან და აი ეს მადლიერების სახლის თემაც როცა ქუთაის ყავს მერი რომელიც მთელი ქვეყნის დასაცინი გახდა ყველა იუმორისტული შოუს ეს გავა რუსთავიელზე იმედზე თუ სხვაგან ყველა იუმორისტული შოუს თაღონების წყარო გახდა ბოლო პერიოდში თავის მოღვაწეობით ადამიანი რომელიც არ დადის საკრებულოს თომებზე არ დადის არ საუბრობს პრობლემებზე გაურბის დებატებს კრიტიკას და დადის იქ სადაც მარტო მის დითირამბებს მღერიან და მისქებით არიან დაკავებული რა თქმა უნდა თვითონ ქართული ოცნებაში არის შიდა დაპირისპირება და მისი ფარველი ბატონი გოგაშვილი და ბატონი დიტო სამხარაძის ესე რომ ვთქვათ გავლენები მცირდება ქართულ ოცნებაში და შესაბამისად არიან ადამიანები რომლებიც მისი წასვლით არიან დაინტერესებული პლუს ამას მათ აქვთ არგუმენტი რასაც უნდა რომ ის მან ვერ შეასრულა და ეს არის ყველაზე სუდიმერი და მადლიერების სახლის მაგალითი არის ერთი ნათელი მაგალითი როგორ შეიძლება საკუთარ ფავორიტს გაანადგურებინო ერთ-ერთი წარმატებული ორგანიზაცია ჩვენი ხელისუფლების დროსაც შემდგომ პერიოდში არავის კითხვის ნიშანი მადლიერების სახლთან დაკავშირებით არასდროს არ დაუსვე ყოველთვის მე არ მისმენია რომ სადმე ეთქვას ანკვების ხარისთან დაკავშირებით ან ძალიან პროფესიონალი ადამიანები მუშაობდნენ იქა და დღესაც იმედია დარჩენილიანი უბრალოდ ისინი რიგი თანამშრომლები არიან აქა საბოლოო ჯამში აღმოჩნდა რომ ამ ადამიანებმა ამოიღეს სხვა დარღვევებზე. პირველი რაც თქვეს მათ, ეს იყო, როდესაც პოლიტიკური ნიშნით, როგორც გაირკვა 121 ადამიანს უთხრეს ერთჩვენიერ დილას, გამოუკლეს სიები, რომ თქვენ ვერ შეჭამთ საჭმელს. მე აი ამ ადამიანების ხვაურის შემდეგ ჩვენს დავიწყეთ ამაზე საუბარი და იძულებული გახდნენ უკან დაეხიათ. მე ეს ადამიანები ამბობდნენ ამ დარღვევებზე, რომ იქ კვებასთან დაკავშირებით იყო პრობლემები. იქ იყო სხვადასხვა მიმართულებასთან დაკავშირებით პრობლემები და ნაცვლად იმისა, რომ ქუთაისმერი მისულიყო, ეს პრობლემები მოეგვარებინა ადგა და ეს ადამიანები მაშინ გახსოვთ დოკუმენტების გაყალბების გზით, როდესაც რამოდენიმე დოკუმენტი გამოუშვეს ამ რეორგანიზაციის დროს. გაუშვა სხვადასხვა მიმართულებით, ეს ადამიანები წერდნენ მუდმივად საუბარ, ჩვენ საუბრობთ ეხლა რომ მთლიანად არ არსებობს ქვეყანაში სამართალდამცავი სისტემა. როდესაც პროკურატურა არის პოლიტიკური, არ არის ქართული ოცნების ხელში, იმდენად მასშტაბური აღმოჩნდა ეს დარღვევები, რომ თვითონ ეს საგამოძიებო უწყებები თანხების გაფლანგვის ფარგლზე იძულებული თანხების გაფლანგვის საქმეზე ასეთ მეორე თვითონ მათ და ეხა პროვოკაციაში, როდესაც ადანაშაულებთ აბსოლუტურად სისულელე საუბრობენ, რომ ფაქტზე აღზრული საქმე და არა თამთაბაკურაძეზე. ფაქტზე იძღვება გაფლანგვაზე, რა თქმა უნდა და დირექტორი იქნება პასუხისმგებელი, როცა დადასტურდება ეს გაფლანგვის ფაქტი და ის იქნება პასუხისმგებელი მიცემული. ეს კალბატონი სარგებლობს სრული დაცულობით ქუთაის მერისაგან. აი, თქვენ გარდა პოლიტიკური, თანამპოლიტიკის საბჭოს წევრია, სრული საუბრობს პირადად რომ მას ვერ შეეხებიან, იმიტომ რომ ეს აღნიშნა რომ ქალაქის მერთან იყო შეთანხმება თუნდაც ეს რეორგანიზაცია საარჩევნო ფონდი შეაქმნებია რაღაც ვითომ საქველმოქმედო ფონდი სწორედ ის დანიშნა ქალაქის მერმა ეს ადამიანებს აიძულებენ თანამშრომლებს რომ 1% გადარიცხონ ამ ფონდში და თამთაბაკურაძეს ამ წტომა თანამშრომლების ანგარიშებს ისინი საკუთარი ანგარიშებიდან კი არიცხავენ თავისინებით ხელფასის დარიცხვის შემდეგ მუღა ერთი ადამიანი უზით და ავტომატურად აჭრიან ამ თანხას და თამთაბაკურაძეს ამ ეს დოქტორ განსხვავებებია დაწერილი მარტო ჩემი სიტყვები უამრავი ორგანიზაცია წერს ამას ეს არის სრული დაუჯერებლობა კორუფციაში პირველად ამ გაჭირვებული ადამიანების თანხების გაფლანგვა ქუთაისში ეს არის ყველაზე სამარცხვინო ფაქტი სამარცხვინო ლაქაჩევა ქალაქ ქუთაისის მერის ისტორიაში იმიტომ რომ არ შეიძლება ამ გაჭირვებულ ადამიანებს რომელსაც ლარი და 40 დაჭრევენ ისედაც ძალიან მწირია ეს თანხა რომელსაც მადლიერების საქმთან დაკავშირებით სამწუხაროდ ევროპის საქართველოს კითხვა რომელიც ჩვენ დაუსვით უმრავლესობას ქალაქის მერი არ ესწრებოდა რა თქმა უნდა ამ საკრებულოს თომას ჩვენ დაუსვით კითხვა
რომ თამთა ბაკურაძე კანონის დარღვევით არის დანიშნული ახლა ამ წუთში თანამდებობაზე, იმას გულისხმობ, რომ თავიდან ის დაინიშნა გამოსაცდელი ვადით და როდესაც ეს ვადა გაუვიდა, ის ბრძანებით უნდა დანიშნულიყო მერს. ეს ამ ბრძანების დაწერა სამწუხაროდ გამორჩა ხედელობიდან და უკანა რიცხვით უნდა გააправო. გამორჩა დაარუცდა, უბრალოდ თამთა ბაკურაძის დანიშვნა. თქვენ წარმოიდგინეთ და უკანა რიცხვით და მე ძალიან გული დავსვა, რომ ერთ-ერთმა ვიცე-მერმა საკრებულოს სტომაზე ესეთი პასუხი გამცა. რომ უკვე საჯარო რეესში ცვლილება არის შეტანილი და ის ცვლილება ის ნომერით სულ სხვა რაღაცას ეხებოდა და არა არ მინდა ეხლა რომ თქვა უბრალოდ იმიტომ რომ ნინო თვალთვაძე არის კურატორი მადლიერების სახის ამის გეგმებად ანუ ნინო თვალთვაძე გიფასებია თამთა ბაკურაძის კომენტარი უნდა მოვისმინოთ რადგან საუბრობთ ამ თემაზე მე ვიტყვი მასაც ჩვენ ეთერი თუმცა არის იცი აი როდესაც დანაშაულს ჩადიხარ, მე არ მიმაჩნია მაგალითად, რომ ბრძანების გამორჩენა არის რაღაც დანაშაული და კრიმინალი, მაგრამ გაправება მე ამ სიტუაციის ეს უკვე არის რა თქმა უნდა დანაშაული. და ამიტომ უნდა მოქცეულიყო ისე, როგორც კანონი ავალებთ მათ. თამთა ბაკურაძის კომენტარი ეთერში. როგორც ჩვენთვის გახდა ცნობილი, საქმე ეხება თანამშრომელზე შეცდომით დარიცხულ ხელფასს, რომელიც შეადგენს 214 ლარს და 30 თეთრს, რომელიც ისევე ჩვენ თვითონ ადმინისტრაციის მონდომებით, ასე ვთქვათ, უკან იქნა დარიცხული IP მადლიერების სახლის ანგარიშზე. მსგავსი, რაც შეეხება ამ ტიპის ბრალდებებს საერთოდ, ყოფილი თანამშრომლები ქალბატონი მაგული გიორგაძე, ბატონი თეიმურაზ ჯილია, ნუ ქალბატონი მაგული ჯერ კიდევ მაისის თვეში ამბობდა, რომ უშუალოდ ჩემს მიმართ პროკურატურას საქმე ქონდა აღძრული, რაც რა თქმა უნდა არ დადასტურდა. უნდა აღვნიშნო ისიც, რომ ქალაქ ქუთაისის მუნიციპალიტეტის მერიას, არც ქალაქ ქუთაისის მუნიციპალიტეტის მერიას და არც უშუალოდ აი მადლიერების სახლს სამართალდამცავი ორგანოებისაგან არავითარი შეტყობინება არ მიუღია ამ საკითხთან დაკავშირებით. სამწუხარო არის რომ ყოფილი თანამშრომლები, რომლებიც რეორგანიზაციის შედეგად განთავისუფლდნენ, ამ სახით ცდილობენ საზოგადოების ყურადღების მიპყრობას და საერთოდ საზოგადოების შეცდომაში შეყვანას. რაც შეეხება რეორგანიზაციას და მინდა ვთქვა, რომ რეორგანიზაცია კანონის სრული დაცვით განხორციელდა და ამ ყველაფერს მიმდინარე სასამართლო პროცესების შედეგებიც გვიჩვენებს. ასეთი იყო თამთა ბაკურაძის მოსაზრება, რეორგანიზაცია კანონის სრული დაცვით განხორციელდა და უბრალოდ გათავისუფლებულ თანამშრომლებს აი ამ ქმედებით სურთ ყურადღების მიქცევა. მოკლედ ეს იყო პასუხი თქვენ. დათოს თემას გავაგრძელებ, არათუ დანიშნა წინა დირექტორის განთავისუფლებაც უკანონოდ მოხდა, ბრძანება დაინიშნა 4 რიცხვში და იმ ბრძანებაში ჩაიწერა, რომ ეს დირექტორი განთავისუფლებულია 3 დღით ადრე, ანუ ვიბისათვის რომ თამთა ბაკურაძეს 3 დღით ადრე ხელფასი 3 დღის ხელფასი არ დაკლებოდა სინამდვილეში ის ადამიანი ხელსაწერდა ამ 3 დღის განმავლობაში რაღაც დოკუმენტებს ასრულებდა მოვალეობას ეხლა რაც თქვა აი მოусმინეთ ადამიანი ამბობდა და პროვოკაციაში ფაქტიურად ადანაშაულებდა ქართული ოცნების საგამოძიებო უწყებებს რომ თურმე მაგული გიორგაძე თემურგვინჯელიან და სხვა უწყებებმა მივიდნენ და გადმოიბირეს თელი საგამოძიებო უწყობები და ამ პროვოკაციაში იმის რომ თავი გამოეჩინა ჩართეს ესენი ამ დანაშაულებრივ მისი აზრით საქმიანობაში რომ თამთა ბაკურაძისთვის თელი სახელმწიფო დაუპირისპირდა არაპროფესიონალი ძალიან დიდი ადგილობრივ ქართული ოცნების ხელმძღვანელობასთან ალბათ ძალიან დიდი დობით სარგებლობს მაგრამ ქალბატონ თამთაცას სამწუხაროდ როგორც ჩემ კოლეგებს შევახსენებ რომ მუდმივი არავინ არ არის და ამიტომ შენ საკუთარ რეპუტაციას თუ გინდა რომ გაუფრთხილდე და იფიქრო ხვალინან დღეზე უნდა ეცადო მაქსიმალურად კანონიერად მოაგვარო ყველანაირი პრობლემა. ეხლა მე ეკრამეს ვიტყვი კიდე რომ იმდენად ნიშანდობლივია ეს ყველაფერი იმდენად უკვე ჩვენაში შეუვიდა ქართულ ოცნებათა სამწუხაროდ ჩვენ მუნიციპალიტეტსაც რაც თქმა უნდა ქუთაისის მუნიციპალიტეტს ეს ყველაფერი ეხება რომ არ ფიქრობენ იმაზე თქვათ რომ სიტუაციაში როდესაც ელემენტარულ ლაფსუსებს და შეცდომებს უშვებენ როგორი კანონიერი გამოსავალი მოძებნონ ამ სიტუაციიდან პირიქით კანონის დარღვევას უფრო დამძიმებული კანონის დარღვევის
თუ შეიძლება მარტივ ერთადერთი გამოსავალი ამ სიტუაციიდან ქალაქის პირს აქვს, ეხლა დარჩენილი ჩემს აზრით სასწრაფოდ უნდა გაანთავისუფლოს ეს ქალბატონი და თუ მისთვის ესე მნიშვნელოვანია ამ ქალბატონის ფიგურა და პარტიული თანამდებობა თქვა, გადაიყვანოს ისეთ თანამდებობაზე მაინც, სადაც ნაკლებ ზიანს მიაყენებს ქალაქს, ნაკლებ ზიანს მიაყენებს საქმეს, იმიტომ რომ ფაქტიურად ამ ქალბატონმა მოშალა ეს სისტემა, აწყობილი სისტემა და საუბარია გაჭირვებულ ადამიანებს, რომლებიც ლუკმაპურის იმისაც შიმშილი დამოკდნენ მიდიან და ადამიანებს საჭმელს ბიუჯეტის ხარჯზე ვაჭრობენ. აი ფონდზე გახსოვს ხო გიგა ფონდი ჩვენს და ნაციონალური მოძრაობის ფრაქციას თხოვდით რომ ფონდი არ შეექმნათ. კი, მახსოვს ჩვენს ქალაქის ვიცე-მერი მომიგიტანს თანამშრომელს ან სამსახურის უფროსი. გამზადებულ განცხადებას რომ 1% ფონდში ჩამირიცხიო. რა თქმა უნდა ის თანამშრომელი შიშით და სამსახურის დაკარგვის. კიდევ ერთი შეცდომა ქართულების ასეულს, მაგრამ რა შეიძლება ამ ეთერში სასაუბროთ ამდენი მილიონიანი ბიუჯეტი გააჩნია ქალაქს გაწერილი პროგრამული ბიუჯეტი და ამ ვითარებაში რისთვის ჭირდებათ ეს ამ ფონდის შექმნა ჩემთვის ამას უნდა გადავიდე ბატონ დათო რამდენიმე მილიონიანი ბიუჯეტი და კიდევ 2019 წლის ბიუჯეტში საუბარი არის კიდევ გაზრდილ ბიუჯეტზე მათ შორის ინფრასტრუქტურას გაეზრდება და ფინანსება მაშინ ოპოზიცია გამუდმებით საუბრობს რომ ქუთაისში 2018 წელს ინფრასტრუქტურული პროექტები ნუ ჯერ არ არის წელი დასრულებული და ხელისუფლება ამბობს თვითმმართველობა ყველაფერი შესრულდება აი თბილისის ქუჩა რუსთაველის გამზირი თეთრი ხიდი და ეგრეთ წოდებული ჯერჯერობით დაანონსებული მხოლოდ თუმცა ძალიან ბევრი კითხვის ნიშანიც უკვე ამ პროექტის ხელისუფლებისგან პასუხი ესეთი არ მოგისმენიათ, როდესაც რამოდენიმე რამოდენიმე ტენდერი როდესაც ჩავარდა. ერთ-ერთი პასუხი არ იყო ესეთი, რომ რა ვქნა დევალვაცია მოხდა ეროვნული ვალუტის და ამიტომაც ვერ გავთვალეთ, ხო? ანუ ფაქტიურად ბიუჯეტის დაზე ვსაუბრობთ ახლა. რას ნიშნავს ბიუჯეტის და თუ ჩვენ შევადარებთ ეროვნულ ვალუტას იმ აჩვენებას რა იყო 8 წლის წინ პირობითად ვამბობ, აღმოვაჩენთ იმას, რომ შეიძლება გაზრდილი ბიუჯეტი კი, მე მესმის თქვენ ციფრებში, ხო? იმიტომ რომ ეროვნული ვალუტა იმდენად არის. კი ბატონო, მესმის, მაგრამ როცა თქვა ოპოზიცია საუბრობს, რომ ჩავარდა ინფრასტრუქტურული პროექტები, თქვა აი ამ კუთხით სამწუხაროებაში ვართ ქუთაისში ეხლა ამ წუთში, ამიტომაც ჩვენ ახალ ქალაქის მერს, ბატონ გიორგი ჭუგარიას მოუწოდებდით, რომ არ გინდათ ესეთი ზარზეიმით რაღაცეების დაანონსება, რაც ამ ქალაქში არც ერთ ქართული ოცნების ან მერს ან მერის მოვალეობის შემსრულებელს ან რომელიმე ქართული ოცნების გუნდს არც ერთი პროექტი არ განხორციელებია ამ ქალაქში. ამას ვამბობ და რა საჭირო იყო ამ თეთრი ხიდის ისეთი თქვა პრეზენტაციები ან ასაფეხურიანი კიბის ან თბილისის ქუჩის. ასაფეხურიანი არ არის დაწყებული. არა. თუმცა ამბობენ რომ არის ხო ვერც ერთ პროექტი ვერ დაიწყენ და ვერც ვადებში ვერ ეტევიან. არა აქვს სათანადო გამოცდილება და ამიტომ ქალაქს შესთავაზონ ის პროექტები, რისი თავიც აქვს. და თუ არა აქვს თავი, ჩვენ მზადვართ შეხედულებები გვაქვს, ჩვენ მზადავართ რომ კონსულტაცია ესე ვთქვათ გაუწიოთ როგორ ამ ქალაქს ანა ეშველოს. ანუ ყველა უმეტესობა დაანონსებული მსხვილი ასე რომ ვთქვათ ხმაურიანი პროექტებისა ვერ განახორციელეს ბატონო საერთოდ თქვენ მოსაზრება თეთრი ხიდი ბატონო გიგა ძალიან ხშირად თქვენს ესეთი რადიკალური მოსაზრება გაქვთ არის კითხვის ნიშნებიც თუმცა დაგვამშვიდეს მე რომ არ არის საფრთხე გრადობას გულისხმობ ხიდის არის მოსაზრება ასეთიც რომ მათ შორის ეკონომიკური ინფრასტრუქტურისა და კეთილმოწყობის სამსახურის უფროსის მოადგილემ ჩვენთანაც განაცხადა ეთერში რომ შესწავლაც მოხდება ამ ხიდების როცა დასრულდება თეთრი ხიდი აი მოგვიანებით მოხდება შესწავლა. სამსახურის უფროსი ბექა ყურაშვილი ამბობს რომ რამდენიმე წელში დაახლოებით 10 წლის შემდეგ შესაძლოა მოითხოვოს განახლება. აი თქვენ ზოგადად რაღაცას ვაკეთებდით და ზოგადად ესე არის, ანი 2x2 4 არის ხო, ან ბანე არის, იგივე ინფრასტრუქტურაში ნებისმიერ ჯერმა შეისწავლო, მე უნდა გააკეთო. ჯერ კი არ უნდა გააკეთო, მე კი არ უნდა შეისწავლო. ესე იწყება საქმე საერთოდ. ესე იწყება პროექტი ამ მერიის პრობლემა რაშია? ყველა პროექტი, რომელიც მათ შეიძინეს, არის ხარვეზიანი.
ყველა პროექტში არის ხარვეზი და შესაბამისად ეს ხარვეზები იგივე თბილისის ქუჩაზე გამოჩნდა, რომ ახლა 2 თვით მოუწევთ ვადის გადაწყვეტას. ყველა დაგვიანდა სამწუხაროდ. იგივე თეთრიძე გამოჩნდა, ბევრ პროექტებში ჩნდება, რომ ეს დაჯერიმებთ ვამბობენ შესრულების დროს დაჯერიმება, რა თქმა უნდა, ხალხს უნდა პროექტების გაკეთება, თორე დაჯერიმება რომ თავიდან დავიწყოთ ჯარიმებზე მარტო და ბიუჯეტში საერთოდ დავჭეროთ ინფრასტრუქტურული პროექტები. მარტო გამოვაცხადოთ, რომ ჩვენი ფუნქცია დაჯარიმება. დაჯარიმება კი არა, ხალხს უნდა რუსთაველის ქუჩაზე გავლა თეთრიძე, მაგრამ მე მგონი კარგია რომ ჯერ თეთრი ხიდი არ გაიხსნება. და რატომ? იმიტომ რომ ჯერ ერთი საფრთხე არის რომ ეს ამხელა სიმძიმე რო დააწვა, გაუძლებს თუ არა არ არის შესწავლილი და თვითონ აღიარეს რომ აწი უნდა შეისწავლონ. ეს ბუჯეტები გაუძლებს თუ არა. თუმცა გაცვლით ამბობენ რომ არ არის საფრთხე. რომელიც არის კა? კოდიშ დავასრულებ. თუ შეიძლება რომელიც მოაფიქრდა რკინის ზედაპირის დაგება, რომელიც ზამთარში გაიყინება და სასრიალო საციგურავო მოედანი, რომელიც 8 თვეა ვერ გაიხსნა, მე მგონი თეთრიძე გადმოვა ზამთარში და ასევე ზაფხულში გახურდება ეს ზედაპირი შეუძლებელი იქნება. გავლა და რამ ერთმა ქუთაისელმა იხუმრა, მე მგონიო მერია შემოდგომა გაზაფხულის კოლექციის ტანსაცმლის ჩვენებას გვიპირებსო, რომ გაიაროსო, იმიტომ რომ ზამთარში და ზაფხულში ვერ გავიმით ამ ხიძეო. აი ეს არის არასწორი დაგეგმარება, არაპროფესიონალიზმი, შენი არ გესმოდეს, არ იცოდეს პარტიის წევრი, თქვენს ხედავთ რაიმე კორუფციის ნიშნებს ამ ტენდერებში, გიორგი კლებამ ყველა ეთერში აცხადებს, რომ საუბარი რაზეა, თბილისის ქუჩა დაიწყეს და ეხლა ადამიანებს გადამიწიეთ, ვადაო და კიდე 80,000 ლარი დამინდა. კი, თანხის დამატებაც. კი ბატონო, ამაზეა საუბარი, ხო? შენ აი გამოჩნდა სამუშაოები, ბატონო, ეს პროექტი. ხო არის განყოფილება, რომელიც ამ პროექტებს იბარებს, უნდა შეისწავლოს. ერთი ადამიანი ან შენიშვნა მიცებული, ან გამოსული, რომ აი ეს ადამიანი დავსაჯეთ, იმიტომ რომ თელი ქალაქი რუსთაველი რატოა საცობი, მთლიანად რატო არის გაუვალი? იმიტომ რომ წყლის კომპანია დგას და ერთი და იგივე ადგილს რამოდენიმეჯერ აკეთებს, გააკეთებს, ახალმოს ჩადებს, გამოვა წყალი, უნდა დავასრულოთ, ქუთაისის მერიას აინტერესებს მარტო საკუთარი კომფორტი, ხელფასების გაზდაზე როცა საუბარი, ბიუჯეტი ერთი კვირით ადრე და სამი კვირით ადრე საგანგებოსტონმა მოიწვიეს, რომ ხელფასები აიღოთ გაზრდილი იანვარში და როდესაც კონკრეტულ პროექტებზეა საუბარი, სირაქლემის პოლიციაში არის. მადლობა, მოკლედ თქვენს მითხარით, რა ინტერესებს ქუთაისის მერიას მოკლედ შეჯამება და უნდა დავასრულოთ ხელისუფლების დროს მივიცეთ ასე რომ პირველად მოვისმინე თქვენგან და გიგასგან რომ თურმე კორუფციით არის დაკავებული. არა, მე არ მithქვამს ეს, მე კითხვა დავსვი. არა, უნდა მადანაშაოთ, ბატონო. თუ კი რამე არის მართლა ღიმის მოვლელი ამ ქვეყანაში დღეს და თუ მართლა რამეზე შეიძლება გაეცინოს დღეს ნებისმიერ ქართველს, ვინც არ უნდა გააჩერო ის ესე რომ თქვა, გინდა ის ქუთაისში იყოს და გინდა თბილისის მკვიდრი, ალბათ ამაზე ღიმილის მოღრელი ნამდვილად პასუხი იქნება თუ კითხვას დაუსვამთ. ქართული ოცნების ხელისუფლება არის თუ არა კორუფციით დაკავებული. აი ეს არის ნამდვილად ღიმილის მოღრელი. კორუფცია ვერტიკალზე არის თავიდან ბოლომდე თელის. ანა უბრალოდ რა არის, იცი, აი მუნიციპალიტეტის დონეზე სხვანაირად როგორ შეიძლება მოიქცეს ნებისმიერ თვითმმართველობის ჩინოვნიკი, როდესაც მილიარდებზე არის საქმე და მილიონებზე არის საქმე, თქვათ, იმ მაღალ ეშელონებში. ანუ თქვენ კითხვის დასმის გარეშეც ეს არის ჭეშმარიტება ქართული. იანიშვილიც კი არის ჩართული, ხო, თქვათ, ის თავისი საკუთარი მილიარდები არ ყოფნის და კიდე ფიქრობს, თქვათ, რამენერად როგორ გაამდრიდროს თავისი კაპიტალი, ხო? ისევ ქართული ხალხის ხარჯს. მადლობა. დავით გოგისვანიძე, ევროპული საქართველოს წევრი და გიგა შუშანია, ერთიანაცოლი მოძრაობის წარმომადგენელი გახდათ გადაცემის, ასევე საკრებულოს დეპუტატები გახდნენ გადაცემის სტუმრები პირველ და მეორე ბლოკშიც. კიდევ ერთხელ ვიტყვით, რომ სამწუხაროდ დღეს ქართული ოცნების ქუთაისის საკრებულოს უმრავლესობის დეპუტატებმა ეთერში მოსვლა ვერ მოახერხეს. მე ვფიქრობ, რომ ძალიან სენსიტიური და მნიშვნელოვანი თემები, როგორც სახელმწიფოსთვის, ასევე ქალაქისთვის, თუმცა მათ როგორც აღნიშნეს, ეს თემები არ ეხებათ. ინტერაქტივის შედეგებს რაც შეეხება გადაცემის ბოლოს შევაჯამოთ, იკლო თუ არა თქვენმა ნდობამ ხელისუფლების მიმართ, მაყურებლის 60%-მა დაკარგა ხელისუფლების მიმართ ნდობა, 40%-ის მოსაზრება არის განსხვავებული. მადლობა თქვენ რომ გვიყურეთ, მომავალ ოთხშაბათს კვირის მთავარი თემა. მერიას მართლა არ აინტერესებს ცენტრალური